დიდი მადლობა გია რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე მაქვს ასეთი განცდა რომ აი თქვენი იმ სკანდალური ეთერის შემდეგ დაბზანდით, როდესაც აქი ჯეკით მაგიდასთან და როდესაც ხალხს უყვებოდით კვირიკაშვილთან გაგზავნილ მესიჯების შესახებ, აი აქედან დაიწყო რეალურად ის სახელისუფლებო ცვლილებები, რომელიც დასრულდა კვირიკაშვილის გაშვებით. ამაზე რამდენიმე წუთში მინდა თქვენი პასუხი მოვისმინო, მანამდე დავაანონს რომ ხვა რუსთაველის თეატრში იკრიბება სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერი საზოგადოება, ასეთი მოწოდებით არა მიშას და თქვენ თუ აპირებთ მისვლას რუსთაველის თეატრში? მოდი ესე გავაკეთოთ, ინგა, ამ კითხვაზე ბოლოს გაგცემ პასუხს. კარგი, ისე დავიხო და ისა დავიწყოთ გადაცემა. მე კი ბატონო, აბსოლუტურად მინდა რომ საერთოდ რა გავიარე ამ დერ წელიწადში, რატო გავაკეთე ეს განცხადებები, რაც გავაკეთე და საერთოდ რა დღევანდელ სიტუაციაში მისული, აი რა მგონია ხვალინდელი დღე, როგორი მგონია შეიძლება იყოს და რა შეიძლება საერთოდ მოხდეს, იმიტომ რომ ეხა ის განცხადებები მე რო გავაკეთე მაშინ ზუსტად მაგიტომაც გავაკეთე რომ რაღაცნაირად ყურად ეღოთ ეს ყველაფერი რაც ხდებოდა მაშინ, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ მე ხა ძალიან დიდი ნერვიულობის ფასად დამიჯდა ეს გამოსვლა მაშინ და შინაურებისთვისაც და ახლობლებისთვისაც და ჩემთვისაც პირადად ეს არის იოლი გადასატანი, მაგრამ მე ეს გავაკეთე იმიტომ რომ გასაკეთებლად ჩავთვალე რომ გასაკეთებელი იყო და ამის მერე პრინციპში შემიძლია ვთქვა რომ ჩავიკეთე, მაგრამ დღესდღეობით მინდა გითხრათ რომ ეს საქმეები არც არის ბოლომდე მიყვანილი და არც არის გამოძიებული და კიდე რაღაც არ ვიცი მოკლედ რა ხდება, როგორ ხდება კვირიკაშვილის წასვლის შემდეგაც დაუშვათ ის კარიერული გარიგებები, რომელზეც თქვენ ამ სტუდიიდან საზოგადოებას ღიად მოუხევით და კორუფციული სქემები არ არის მაინც გაუძლებელი. ნუ არ ამტკიცებს და ხადურის უწება ამას არ ამტკიცებს. სასამართლო იწელება, ნუ მოკლედ გაიდება, იდება, იდება და ნუ პასუხი არ არის მოკლედ და ძალიან განაწყენებული ვარ ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ არა მარტო ეს, ისედაც, ნუ ეხლა თქვენ წარმოვიდგინეთ, რომ მე ეხლა დღეს რაც ხდება ამ საერთოდ სატელევიზიო სივრცეში და აბსოლუტური რინგი, რაც არის გამართული, ხო, აქეთა და იქითა მხრიდან, მე მგონია რომ ეს ძალიან აღმაშფოთებელია, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ვერ ხვდებით ისე გადადის ეს აგრესია ჩვენ შვილებზე, ჩვენ შვილიშვილებზე და რომდენიმე შეიძლება გაგრძელდეს ეს კიდე, კაცმა არის ის. ამიტომ მე გითხარი კიდევა ჩვენ ადრე რაღაც მოფიქრებული მქონდა რაღაც სატელევიზიო პროექტი, რომელთაც ყოველ შემთხვევაში მე ვეცდებოდი რომ ეს სიტუაცია დღეს რაც დღეს არის შექმნილი ეს არ ყოფილიყო გამენეიტრალებინასავით მაინც ესე, მაგრამ რაღაცნაირად თითქოს ვხედავ იმას, რომ ის ტელეკომპანია რუსთავი ოროს გულისხმობ, რომელიც უნდოდათ თუ უნდოდათ რომ აღარ ყოფილიყო აქ, მე მგონია რომ ერთადერთი შანსი ამისი რომ ეს აღარ იყოს არის ალტერნატიული ტელევიზიის გაჩენა და ისეთი ტელევიზიის გაჩენა რომ ადამიანებს გადაართვევინო და არა ძალიც და შენს ფიქრობ რომ აღარ უნდა იყოს? არა, აღარ უნდა იყოს, როგორ აქტუალური აღარ უნდა იყოს? მაგარი ხარ ზოგადად შეუქმენი კონკურენტი. მაგას რუსთავი ორი არის უკონკურენტო. ალტერნატივა უნდა გაუჩინო. მაგას ვიძახი ზუსტად და მე მინდოდა ამის გაკეთება, მაგრამ ვერ მივახციე, იმიტომ რომ რამოდენიმეჯერ უარი მივიღე, ნუ მოკლედ. არადა გქონდათ მაესტრო, რომელიც დათმე თქვენინები და დათმეთ, იმიტომ რომ ის რუსთავი ორზე არ გადასულიყო ეს სარეკლამო ბადე. ეს რუსთავი ორზე არ გადასულიყო ისე მაგათ სარეკლამო ბადე, მაგიტო იყო ეს ბრძოლა მაშინ და მაგიტომ გამოვიჩინე ესეთი სიტუაცია, გამოჩნდა ესეთი ამბავი რომ არავითარ შემთხვევაში არ გავაკეთებდი მე ამას რომ რუსთავი ორის კენ წასულიყო ეს ტელევიზია. არ უნდა იმას მართლა არ უნანობ. არ უნანობ, გეფიცები ყველაფერს, არ უნანობ, მაგრამ ნანობ იმას რომ ელემენტარულად არმენდობიან. არმენდობოდნენ, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეხა გვარამიაზე უარესი რა, უნდა გამეკეთებინა ამ ტელევიზიით რომ სიტყვაზე თქვა არ მოეცეთ. ჩემთვის თუნდაც 2 საათი, თუნდაც 9, 11 საათზე, 12-ზე იყოს, რა ვიცი. მაესტროში სარგენდე? ყოველ შემთხვევაში რომ შევთავაზე, გამიწელეს პასუხი
გამიწელეს და საბოლოო ჯამში უარი გამოვიდა, ხო? მაესტროს შეთავაზე თუ კიდევ სხვა. მაესტროსაც შეთავაზე და სულ ამას ვიძახი, რა ვიცი, რომ ეს სიტუაცია ყოველ შემთხვევაში ვერ ვეღირსი ამას. მე რო ვიყო ტელევიზიის მენეჯერი, ერთ მაგარ პროექტს გაგაკეთებინებდი, სრულიად გულწრფელად გეუნები, იმიტომ რომ ძალიან რეიტინგული იქნება და მარკეტინგული გაწვდით. არ მინდა მე. არა, მე მასე მეც გავაკეთებდი, გესმის, მაგრამ მე არ მინდა მიკერძო ვინმესი ვიყო. გია, ვინ არის? გესმის, ანაკეთე მხარის ვიყო, ან მე ჩემი საკუთარი მინდა გავაკეთო, ობიექტური მინდა გავაკეთო, რომ წილი არ დამწამონ, ვიღაცას არ ვემსახურო, გესმის. აი ესე როგორც თუნდაც თავის ძროზე საკანს ვაკეთებდი და ვიყავი აბსოლუტურად თავისუფალი, იმიტომ იყო ისეთი გადაცემა, იმიტომ შედგა, რომ ზუსტად თავისუფლების ხარისხმა განაპირობა ეს ყველაფერი და ამიტომ მე მგონია, რომ რაღაცნაირად შემელო ამ სიტუაციას, წავხმარებოდი რაც დღეს არის და აი ეს საშინელი იუმორში გადამეტანა რაღაცა, რაღაცა ის, ნუ მოკლედ ეხა ამ სიტყვებით ვერ ახსნი ამ თავში მოფიქრებული. ვინ არ გენდობა? არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში თავისუფალი ადამიანებისკენ, რომ რაღაც გაუცხოება ჭირთ ამ ხელისუფლებაში, ეს ფაქტია და ეხა კონკრეტულად ნამდვილად არ ვიცი ვინ და როგორ და რანაირად და ის, მაგრამ ნუ ეხა ხო გეუნებით ხა? არ უყვართ თავისუფალი ადამიანები ამ ხელისუფლებაში? არავის, ამ ხელისუფლებაში კი არსად არ უყვართ თავისუფალი ადამიანები. მინდა გითხრათ, ეს ყველგან ერიდებიან, იმიტომ რომ თავისუფალ ადამიანებთან ვერ აკეთებენ იმას, რასაც შეიძლება აკეთებდნენ სხვა ადამიანებს. აი მე გეტყვი ძალიან ძალიან გულწრფელად ჩემს აზრს, რეალურად 2012 სანამ დადგებოდა, თუკი ქართული ოცნების გადასახედიდან შევხედავ, იყო შენი ძალიან დიდი წვლილი და მაგალითად ლევანის დიდი წვლილი და მთელი იმ წლების ბრძოლა მაქვს მხედველობაში, რაც წინ უსწრებდა 2012-ს. არ თქვას ეხლა ქართული ოცნებიდან ბევრმა, რომ ისინი ტელევიზორთან წამოკოტრიალებულები არ იყვნენ, მაშინ როცა დაუშვათ იმ აქციებს ატარებ და იყავი ძალიან აქტიური. ეხა აქედან გამომდინარე მინდა რომ დაგისვა კითხვა, ანუ არ უყვართ თავისუფალი ადამიანები, არ მენდობიან ხელისუფლებას შესთავაზე თქვენ რომ გააკეთებდით ამ ტიპის პროექტს და ხელისუფლებას კონკრეტულად არ შემითავაზებია, მოვიტყუები, ხე ტელევი არა, კონკრეტულად მაესტროს შევთავაზე მე და უთხარი რომ ძალიან მინდა მეთქი რომ ესეთი გადაცემა გავაკეთო მეთქი და თავიდან თითქოს რაღაც ყველას გავუხარდა, ვა რა კარგია, რა კარგია, დაუშვათ იმეთთანაც მქონდა რაღაც სხვა გადაცემაზე პროექტი, ყველა ძალიან მოეწონა და ისიც არ შედგა საბოლოო ჯამში და რაც ხელისუფლება მოთხრა რომ დაბუტილიყავით ფიქრა. არ ვიცი რა გითხრათ, აი როგორ გითხრათ, ეგ ნამდვილად არ ვიცი რა იყო და როგორ იყო და ისე, მაგრამ რო არ შედგა, ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი, გესმის? გია, აი რაც შედგა, ამაზე მინდა რომ დაგისვა კითხვა. არქული არ შედგა. არა, რაც შედგა გულისხმო პირველი ტური. დიახ. 1%-იანი სხვაობა სალომე ზურაბიშვილსა და გრიგოლ ვაშაძეს შორის. და ნებამომეცი დაგისვა ასეთი კითხვა, კი მითხარი რომ გადაცემის ბოლოს გიპასუხებო და შეიძლება თუ გინდა მაინც გაისა ინტერვიუს ბოლოს მიპასუხე, მაგრამ